შემდგარი სპორტსმენი, ალბათ ჩემი აზრით ვერ ვიქნები, რომ ოლიმპიური თამაშების წამოსაღები არ წამოვიღო, ოქრო არ ავიღო. ადამიანს, რომელსაც არსად არ აქვს მინუსი, ეს არის ტატო გრიგალაშვილი. ტატოს მაქსიმუმი ჯერ მე ვფიქრობ, რომ არ გამოუვლენია. მაქსიმუმს გამოავლენს ალბათ 2024 წლის ოლიმპიურ თამაშებზე. He's looking for the big one. Oh, and he's taken him over. He's done it. Grigalashvili has done it. What a technique that was. And I've got to say that Grigalashvili was the one that was going forward. არ უნდა გვავიწყდეს საიდან მოვდივართ და სად მივდივართ და ალბათ ეს არის ზუსტად მიზეზიც ამის.